ქართული ღვინო იაპონიის დედაქალაქ ტოკიოში ღვინის ეროვნული სააგენტოს მხარდაჭერით ღვინისა და ალკოჰოლიანი სასმელების საერთაშორისო გამოფენაში პრო ვაინ ტოკიო 9 კომპანია მონაწილეობდა. გამოფენას 50,000-მდე ვიზიტორი სტუმრობდა, მათ შორის ღვინის პროფესიონალები და კომერციული სფეროს წარმომადგენლები, რაც მნიშვნელოვანი არის იაპონიაში ქართული ღვინის ცნობადობის გაზრდის ბაზარზე დამკვიდრებისა და სავაჭრო პარტნიორების მოძიებისთვის. 10 წელზე მეტია ღვინის ეროვნული სააგენტო ხელს უწყობს ქართული ღვინის მწარმოებელ კომპანიებს მიიღონ მონაწილეობა იაპონიაში ისეთ გამოფენებში, როგორიც არის Foodex-ი, Wine and Gourmet და Pro Wine Tokyo. ამჟამად წარმოდგენილი არის 9 ქართული კომპანია და არის წარმოდგენილი 50-ზე მეტი ქართული ღვინო. გამოფენის ფარგლებში ქართული ღვინის მწარმოებელი კომპანიები გამართავენ შეხვედრებს იმპორტიორებთან, კომერციულ პირებთან და მედიის წარმომადგენლებთან, რაც ხელს შეუწყობს ქართული ღვინის ცნობადობის ამაღლებას იაპონიის ბაზარზე. იმერული ღვინის ასოციაცია პირველად არის წარმოდგენილი ტოკიოს პრო ვაინზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი რეგიონის, ზოგადად იმერეთის წარსადგენად და იმერელი მეღვინეების წარსადგენად. ჩვენი ასოციაციის წევრებისთვის განსაკუთრებით დიდ როლს თამაშობს ასეთი გამოფენები. რა თქმა უნდა, მრავალი წლის განმავლობაში ვთამაშობთ ღვინის ეროვნულ სააგენტოსთან და მათი პრებით ვიღებთ მონაწილეობას სხვადასხვა გამოფენებში, მათ შორის ამ გამოფენაში. გვაქვს გარკვეული წარმატებები ამ ბაზარზე წლების განმავლობაში, თუმცა იმედი გვაქვს და ვფიქრობთ, რომ მომავალში ბევრად უფრო მნიშვნელოვანი ნაბიჯები უნდა გადავდგათ და ასე ვთქვათ, გვაქვს სერიოზული გეგმები იაპონიის ბაზართან დაკავშირებით.